კიდევ ახლა უნდა გავხსენოთ ჩვენი გმირები, რომლებმაც 8 აგვისტოს ოკუპაციის დროს თავი შესწინა საქართველოს და შევეცადეთ გადმოგვეცა ის კივილი განცდა, რაც იმ პერიოდში ჩვენ გვახდა ჩვენ სკოლებში და ამ ღონისძიებით ჩვენ პატრიოტიზმით მოსულებს და ჩვენ სკოლებში მოდამიქნებულა. 2008 წელი იყო ძალიან ტრაგიკული წელიწადი ყველასთვის და მათ შორის ჩემსაც, სულაც საქართველოსთვის და მართლაც დაუვიწყარია 2008 წელს დაღუპული გარდაცვლილი ახალგაზრდების ხსოვნას დღეს მივაგებ პატივს. აგვისტოში დაღუპული გმირების სახელები იქნება დაუვიწყარი ქართველი ხალხისათვის. გავიხსენეთ ის ადამიანები, ვინც შეეწირა, ის მებრძოლები და მშვიდობიანი მოქალაქეები, ვინც შეეწირა 2008 წლის აგვისტოს ომს. გარდა ამისა, ამ აქციით შევახსენეთ საზოგადოებას, რამდენად საშიშია ომი, რამდენად მძიმე შედეგები მოყვება მას და ჩვენ არას უცხადებთ ომს. ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი გზით გაერთიანება.